ტრადიციულად ყოველ 7 აპრილს აღინიშნება უდიდესი დღესასწაული ხარება ყოვლადწმინდის ღვთისმშობლისა. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ეთერში ისაუბრებს ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე გიგნაძე. ქრისტე შეგვეციოს, ქრისტემ დაგუცე და მადლობა, მადლობთ მობრძანებისათვის. დიდ დღესასწაულს ველოდებით. როგორც წესი, დიდ მარხვაში ემთხვევა ხოლმე, უმეტეს შემთხვევაში, ყოფილი შემთხვევა არ ყოფილა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში და რაღაცნაირი იმდენად დიდ დღესასწაულია, მართალია მარხვაში ჩვენც ძეიმი არ შეიძლება, მაგრამ ეს დღესასწაული თავის მნიშვნელობით ზემო განწყობის არის. მამა თეოდორე, ალბათ ყველა მიცის რა არის ხარება და ყველა მიცის რომ 7 აპრილს აღინიშნება ხარება, მაგრამ რითია გამორჩეული, რას ნიშნავს ხარება? პირველ რიგში არა იმით, რომ თევზი იჭმება. ხო. თუმცა თევზი ხსნილია, ესეც. ხო, არა იმით. ჩვენ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა საერთოდ სულიერ ცხოვრებაში არის დაიწყება. მამები, წმინდა მამები ამას ასე ხაზგასმით ამბობენ, რომ ადამიანი ივიწყებს თეთრი ღირებულებით საკითხებს. და ნაკლებ ღირებულებით როგორც წესი არ ვიწყებს და თევზის შემთხვევით არ მეხსენებია, იმიტომ რომ თევზს არასოდეს არ ვივიწყებთ, რომ თევზი ხსნილია, მაგრამ თავი შეიძლება დაგვავიწყდეს და არ უნდა დაგვავიწყდეს. და საერთოდ ეს ზოგადი პრობლემაა ეკლესიაში, ალბათ ბევრი სასულიერო პირი დამეთანხმება, როდესაც ჩვენთან ადამიანები მოდიან, მათ შორის ისინიც, ვინც დიდი ხანი გაატარა ეკლესიურ ცხოვრებით, შეიძლება ეკლესიის წიაღში, ძალიან ხშირ შემთხვევაში ივიწყებენ ყველაზე მთავარს, რისთვისაც ჩვენ მოვედით ეკლესიაში. და რატომაც ვხარობთ ხარებას და რატომ ქვია ამ დღესასწაულს ხარება. ეს არის ღმერთი, რომელიც მოვიდა ადამიანად და ჩვენ მას ადამიანურად უწოდებთ იესო ქრისტეს. ყველა ქრისტიანისათვის უძვირფას ეს სახელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი მაგალითად ხარების დღესასწაულზე იკითხება 60 ციკულო, ეს არის ებრაელთა მიმართ ეპისტოლე, მეორე თავია თუ არ ვცდები და იქ ძალიან ესეთი კარგი, საერთოდ პავლე მოციქული ძალიან ბევრ წერს ღვთისგანკაცებასთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან თბილი ადგილია ეს მისი მის ეპისტოლებში, იქ საუბრობს იმის შესახებ თუ რომ ესაია წინასწარმეტყველი სიტყვებია ესეთი, რომელიც მოსეს პავლე მოციქული მეორებს, რომ მე და ჩემი შვილები, ანუ უცხოელ ქართულად მე და ყრმები, რომელიც მომცა მე მამან, მამა მომცა, ეს არის ესაია წინასწარმეტყველი სიტყვები, მე და ყრმები, მე და შვილები, და საუბრობს თავის თავზე და ჩვენზე საუბრობს. და გახსოვთ სახარებაში საოცარი ადგილი, როდესაც კუთრეთით აღდგარ მაცხოვარს ხედავენ მდინარის ნაპირზე, იქ რომ თევზაობენ მოციქულები, რომ მიირბენენ და ხო წარმოგიდგენიათ რა საოცრება ხდება, კუთრეთით აღდგარ მაცხოვარს ხედავენ და იმის მაგივრად, რომ რაღაც მაღალ მატერიალზე ისაუბრონ, უფალი როგორ ეუნება, ყრმანო, ნუ შვილებო, საჭმელი ჭამეთ, ისადილენი და გამზადებულ საჭმელს ახვედრებს. აი უფალმა გაუმზადა. ეს მე უფალმა შეუწვა თევზი, ეს საოცარი ადგილია, ხო? ანუ ჩანს მისი მამობრივი მზრუნველობა. ამავე დროს იგივე ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში იგი გვიწოდებს ძმებს. გვესაუბრება იმაზე, რომ ჩვენ სისხლი და ხორცი გვაქვს და შესაბამისად ძეღმერთმა სამყარო შემოქმედმა მიიღო სისხლი და ხორცი, რომ ამით ჩვენნაირი გახდეს, ну იდეაში რომ ჩვენ მერე მისნაირი გავხდეთ, ესეა. და კიდევ ერთ რამეზე საუბრობს, ანუ გახდა ჩვენნაირი, და რატო გახდა ჩვენნაირი? იმიტომ რომ ჩვენი ტკივილი გაითავისოს და ჩვენ როგ ტკივა, ჩვენ მერე არც გვქონდეს სათქმელად, რომ იცი რა, მე მტკივა ღმერთო და შენ რო არის ეს ტკივილი რა არის, იმიტომ რომ მას ზუსტად ისა ტკივა და ამას ამბობს პავლე მოციქული სწორედ ამ ხსენებულ ეპისტოლეში, რომ მან ეს ყველაფერი თავის თავზე გამოცადა და ამიტომ შენ თანა გიგზნობს უკვე გამოცდილებითაც. და კიდევ ერთი, რასაც ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში მკითხულობთ, ის რომელსაც პავლე მოციქული ბევრ ადგილას ახსენებს, მღვდელმთავარი გახდა ჩვენთვის. რა არის მღვდელმთავარი? გარდა იმისა, რომ სხვერპლის შემწირველია და მან ვიცით ზეღმერთმა თავისი ადამიანური ბუნება შეწირა ყოვლადწმინდა სამებას, გარდა ამისა ის მუდმივი მეოხი ზეციურ მამის წინაშე. ანუ ფაქტობრივად მთელი სახარება არის მოკლედ გადმოცემული პავლე მოციქულის ებრაელთა მიმართ ეპისტოლეს ამ რამდენიმე მუხში და ეს ყველაფერი დაიწყო იმ დღეს, როცა ჩვენ ხარებას დღესასწაულობთ. ეს არის. ამიტომ დღესასწაულის შემთხვევით არ ქვია ხარ. ეს არ არის ხარება მარტო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი, გიხაროდან მიმადლებულო მარიამ უფალი შენ თანა კურთხეულ ხარ შენ და დათაშორდეს. ეს არის ხარება თითოეული ადამიანისადმი, იმიტომ რომ ღვთისმშობელი არის ადამიანი, ჩვენი მსგავსი და
მისი მას რომ ეხარა ამით ეხარა თითოეულ ჩვენგანს. ამ ხარებით გადარჩენილი იქნა ღვთისმშობელი და გადარჩენილი იქნა თითოეული ადამიანი, რომელიც ღვთისმშობელს დედათ აღიარებს მანამდე ჯვარცმულის ერთგულია და ასე შემდეგ. ამიტომ მთავარი ამ დღესასწაულში, რომელიც ჩვენ არ უნდა დაგვაუბიწყდეს, არის იესო ქრისტე და ამის მერე უკვე ჩნდება კითხვები. ეხლა თუ მაგალითად თავარი თევზია გასაგებია, აჰა, ესე თევზი რა თქმა თევზი ვიყიდო რომ მოვამზადო და როგორ მოვამზადო. და ღვინო კიდე რამდენი ჭიქა დავლიო, მაგრამ როგორც კი მე შენდობას ვიცხოვ ოუტრირებულად ვაკეთებ, სინამდვილეში მართლაც ესე ხდება ხოლმე, რა მთელი აქცენტი ამაზეა და როცა კითხავს ძალას დავსვავ, როცა გამახსენდება, რაც დაიწყებული მქონდა, რომ თავარი ხო იესო ქრისტეა. აბა ხლა რა გავაკეთო? და უკვე იწყება ადამიანის ჩაღმავება საკუთარ თავში, გააზრება, რომ მე ქრისტესთვის ხვარ მხოლოდ ეკლესიაში და მეცაც ვიტყვით. აი, ამას ირად ვკითხულობთ ერთ-ერთი ღვთისმეტყველეს, არ რა თქმა უნდა, არ ვასახელებ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მეგობრობთ და არა ერისკაცული მეგობრობით, არამედ ისე შორიდან პარტისცემ ადამიანს, მაგრამ ას კონდა ასე ჩამონათვალი თუ რა არის ქრისტიანობა და იქ საუბარი იყო, აი ზოგადად რაღაც წესებზე, კანონებზე, დოგმატებზე თქვათ და ასე შემდეგ. და რომ ეს არის ქრის ჯულზე, ჯულია ცხოვრებაზე, არსად არ იყო ნახსენები, რომ პირველი ეს არის იესო ქრისტე. იესო ქრისტე წმინდა მამები ესეც ამბობენ, მე ვხედავ ეკლესიას, უყურებ ეკლესიას და ვხედავ ევქარისტიას. ევქარისტია ხო ზიარება, ქრისტესთან ერთობა. ვხედავ, უყურებ ევქარისტია და ვხედავ ეკლესიას. ხო და სხვა არაფერი არ არის ევქარისტია თუ არა ქრისტე, შესაბამისად ეკლესია სხვა არაფერი არ არის თუ არა ქრისტე. დე. მამა თეოდორე, ამ დღესასწაულს ხარებას უწოდებენ ასევე სამყაროს შეცვლის დღესასწაულს. დღეს, როდესაც დასაბამი დაეწყო კაცობრიობის გამოხსნას. თუ კი პარალელს გავავლებთ მართალ ზაქარიასთან, ვიცით, რომ 6 თვით ადრე გაბრიელ მთავარანგელოზი ეცხადება მართალ ზაქარიას, რომელიც ცოტა დაეჭვდება მთავარანგელოზის სიტყვებში. აი, ახალგაზრდა ქალწული მარიამი ცოტა განსხვავებულად იღებს მთავარანგელოზის სიტყვებს და ის იწყებს განსჭას ფიქრს. სად ჩანს ყველაზე მეტად ღვთისმშობლის განსაკუთრებული სიდიადე? სად გამოჩნდა მისი სიბრძნე? ო, უკვე თქვენ სავე სიტყვებში იქნა, ანუ ითქვა, ნახსენები იყო მინიშნებით, რომ ჩვენ არ შეიძლება შეგვეპაროს, თქვათ, ეჭვი ღმერთის ყოვლის შემძლეობაში და ეს ნიშნავს იმას, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა მივცეთ ჩვენ თავს იმის უფლება, რომ ღმერთი რაღაც ჩარჩოებში მოვაქციოთ. აი მაგალითად, ზოგიერთი სარწმუნოება, რომელიც არ აღიარებს იესო ქრისტეს ღმერთად, თქვათ, იგივე ხიაღოვას მოწმეები, ისლამში მსგავსი მდგომარეობა, ხო? თქვათ, მშვენიერი რელიგია, რატომაც არა ერთი ღმერთი, ცოცხალი ღმერთის აღსარებლობაა და ცდილობენ, რომ მისი კანონებით იცხოვრონ და ღვთისმეგობრები იყვნენ. ამაში ცუდი რა არის, ხო? და ეს ასე რომ შევხედო, თქვათ, იგივე ისლამს, მშვენიერი სარწმუნოებაა, მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ და ვამბობთ, რომ ღმერთი მოვიდა ადამიანად, აქვთ ეს პრინციპული მიდგომა. ებრაელებსაც ეს მიდგომა ჰქონდათ. აი, ღვთისმშობელი ამით არის, აი რაღაც აი ამ როგორ გითხრათ, სტანდარტად ქცეულ ღმერთზე შეხედულების რაღაც სტანდარტი რო არსებობს, იგი იმ კონტექსტიდან ამოვარდნილია ღვთისმშობელი და რატო? იმიტომ რომ რატომ არ შეიძლება რომ ღმერთმა აკეთოს ის, რაც მას სურს? რატომ უნდა შეზღუდო ღმერთი შენი თქვათ რაღაც სტანდარტებით და თქვა რომ იცი რა, ღმერთისთვის ეს შეუძლებელი, როგორ შეიძლება ღმერთმა თავი ასე დაამგვარად დაიმდაბლოს? და რატო არ შეიძლება? როგორ შეიძლება ღმერთი ადამიანად მოვიდეს? რატო არ შეიძლება? როგორ შეიძლება ღმერთი ჩვენი ხელით მოიკლას? რატო არ შეიძლება? ღმერთს ასაც უნდა იმას გააკეთოს, არ შეიძლება ღმერთი შეზღუდო? ეს სულისკვეთება გადმოსულია ხშირად ჩვენთან ეკლესიაშიც. ფანატიზმი კლასიკური მაგალითია ამისი, როდესაც ადამიანი ზღუდავს ღმერთის უფლებებს, უცნაურია, მაგრამ ეხლა მე ამას არ გავშლი ამ თემას, იმიტომ რომ მე არ გარკვეული მოსაზრებით, მაგრამ ღმერთის უფლებებს ზღუდავს და ფაქტობრივად ღმერთს უწესებს რა უნდა გააკეთოს მას იმ კანონების მიხედვით, რომელი კანონიც მან ჩემ ახსასდელად მომცა. ღმერთის შეზღუდვა არ შეიძლება და ღვთისმშობლის სიდიადე სწორედ ამაშია. ის არ არის სტანდარტების მონა. ის ცოცხალი ღმერთის წინაშე მდგარია და მან იცის, რომ ცოცხალი ღმერთი ეს არის აბსოლუტურად თავისუფალი და ყოვლის შემძლე არსება. და სამყარო შეცვალა და ამ სამყაროს ვისთვის შეცვალა? სამყარო მთვარისთვის, თუ რომ დიდი დათვის თანავარსკვლავედისთვის, ან კურდღლისთვის? სამყარო შეცვალა ჩემთვის. და როგორ შეცვალა სამყარო? აი ღამეთ ვარსკვლავებიან სას რო უყურებ და რას ვხედავ? რა სიდიადეს ვხედავ? წარმოიდგინე და ბუნებრივია, ცოტათი მაინც წმენა თუ მაქვს, ღმერთო, ეს რა დიდებულება შექმენი, უყურებ ამ ყველაფერს და უცებ
ვიგებ, რომ აი ეს დიდებულება, ვინ შექმნა მარიამისაგან, ამ წმინდა ქალწულისაგან ხორცს და სულს იღებს ჩემნაირს და როგორც პიროვნება, როგორც პერსონა რჩება ძეგმერთად. Da mero Iesu Kriste miqurebs. Ekha mero giqurebt, tken Theodore giqurebt da Iesu Kriste ro giqurebt, giqurebt samqaro shemokmedi zegmerti. Gesmida, es tsodra utseb motsikulebs ar khondat. Ai gaqtot Maria Magdalene ro qratet avgar matskhovars da inakhavs gavardeba ro moekhvios garkouli barieri gauketa. Rato gauketa ufalma barieri, imtoro Gana imitoro, ese gi Mariami ar uqvars mas, rogorc tavis moçaphe kho da shvilis. Aramet imisatvis, rom man amit mianishna, ro is urtiertoba ragats rats iqo mtavrdeba, iqeba akhali tipis urtiertoba. Ra tipis urtiertoba sheunda amokhvide, sheunda gaizado, sheunda ganigmrto. Gesmis es qualaferi zalyan mishnolovania, tore ise sheuzlebeli khteba chveni urtiertoba da imitoro Iesu Khristes ro giqurebs ai didi datvis tanavarskvelodis shemokmedi giqurebs gesmis mtvari shemokmedi giqurebs ai am qolapis shemokmedi giqurebs da samqaro rogora sheitsvala imetoro dedamitsaze kho ai patara tsitskna mtverze khomelits im jer imdenat diadi gakhda ro gmerti akademianat shemovida da gmerti adamianat shemovida da adamianat da persona piri vin shemovida is gmertia samqaro shemokmedi da ძმა, ჩემი სისხლი და ხორცი გახდა, მაზი ზიარებით მე მისი ორგანული ნაწილი ვხდები. ფაქტიურად, აი ღმერთი როგორც ძეგმერთი რო ადამიანური ბუნებით აი დესანტივით შემოვიდა ამ სამყაროში დროსა და სივრცის, დრო ღმერთი ხო დროისა და სივრცის მიღმერია, დროსა და სივრცეში შემოდის, თავის ორგანულ ნაწილად ამხდის, თავის იმპერატიულ ნებას განაცხადებს, მე მნებავსო, სადაც მე ვარ, თქვენც იქ იყოთ და მიდის და ჩემს წინამორბედად როგორც პავლე მოციქული ამბობს შედის ყოვლადწმინდა სამების წიაღში მნებავს სადაც მე ვარ თქვენც იქ იყოთ და გვეპატიჟება და გველოდება და აი ეს თავისთავი დაგვიტოვა ზიარების სახით რომ ჩვენ ორგანული ნაწილიც გავხდეთ მისი და თავისი მაგალითი მოგცა როგორ რომ მას მივბაძოთ და მივემსგავსოთ ანუ პიროვნული სწრაფა გამოვავლინოთ და ამით ჩვენ ფაქტიურად პოტენციაში უკვე ზეცაში ვიმყოფებით და როგორც იოანე ქროპირი ამბობს ეკლესიის თავი ქრისტეა და სადაც ესე იგი სხეულია იქ არის თავი, ანუ ჩვენთან არის ქრისტე, მაგრამ სადაც არის თავი, იქ არის სხეული, ანუ ჩვენ პოტენციაში ვართ ზეცაში. როგორ არ გიხაროთ ეს დღევანდელი? და მამა თეოდორე, თქვენ ბძანეთ თავის სიხარულ ზოგიც თევზის ჭამა, მაგრამ რეალურად რა ვიყოთ ქრისტიანი ადამიანები? და თევზე უარს კი არ ვამბობ. არა, ბუნებრივია, არ ვამბობ თავს. არ ეგონოს რომ მე ასკეტი ვარ. თევზეც არ ვამბობ უარს და არც სხვა საჭმელებზე, უბრალოდ აქცენტები სწორად დავსვა. დიახ, მამა თეოდორე, და ქრისტიანი ადამიანის რომელიც ეულდება ხარებას, ხო, წელიწადში ერთხელ არა და განსაკუთრებით მოახლოვდა, ხო? რა უნდა გიხაროდეს და ეს სიხარული როგორ უნდა იყოს გამოხატული, რომ ქრისტეს გავახაროთ, რომ ჩვენ გიხარია ხარება და ქრისტეს გავახაროთ ჩვენი სიხარული და არა ის რომ აკეთებს უჭამს. ძალიან კაი პრაქტიკული კითხვა არის ახლა ეს და რატო? იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ ყოველთვის ეს რა უნდა გავაკეთოთ არის უმნიშვნელოვანესი. იმიტომ რომ თუ მე ეს კითხვა არ დავსვი, მე ვარ პასიური. რა უნდა გავაკეთო? აი, აი გასაგებია, რომ იესო ქრისტემ ეს გააკეთა, თავისი იმპერატორინება გამოხატა, ღვთისმშობელი როგორც ელისაბედი ჩვენ თქვი, რაღაც განსაკუთრებული შემთხვევაა და გაჩვენა მაგალითი, რომ არ შეიძლება სტანდარტებში და ჩარჩოებში მოექცე რელიგიურ ცხოვრებაში, თუ რაღმერთი აბსოლუტურად თავისუფალი და მეცესათაც შემქნა. მე ვკითხულობ წმინდა მამებს და ხედავ რა საოცრას იმაღლებს აღწევენ ადამიანები, პავლე მოციქული პირდაპირ მეუნება, რომ მე უნდა მომბაძოთ და ეს არის წმინდანობის ინსტიტუტის მთავარი დანიშნულება, რომ მე წმინდანას მიბაძო. მაგრამ კითხვა ჩდება, აი დღეს თეოდორე, შენ ახლა ბევრს ლაპარაკობ აქ და რა უნდა გააკეთო ახლა შენ? შენ კონკრეტულად რა უნდა გააკეთო იმისათვის, რომ შენ სამ მდგომარეობაში მოხვიდე? პავლე მოციქული ხო მეუნება, რომ ქრისტესავით უნდა ზრახავდეთ, ვაზროვნებდეთ. იოანე მოციქული ხო მეუნება, რომ უფალს უნდა უფალივით უნდა ცხოვრობდეთ, როგორც ის ცხოვრობდა, ისე უნდა ცხოვრობდეთ. რა გავაკეთო ამისათვის? დღევანდელ ანუ სახარების სახარებაში იქ ხო არის მინიშნება, რომ რას დაარქმევს გაბრიელი უნდა, რა უნდა დაარქვათ ანგელოზი? იესო. იესო და მე მათე მახარებელთან კიდევ არის ეს ადგილი და იქ მინიშნება, რომ რატომ იესო? იესო არის მხსნელი. რისგან მხსნელი? ცოდვისაგან და ჩდება კითხვა, კი, რა არის ეს ცოდვა? რა არის ცოდვა? პავლე მოციქულთან ძალიან საინტერესო ერთი რამბო. პავლე მოციქულია თითქმის მე არ მახსენდება, ახლა მე არავარ ახლა წმინდა წერილის ესეთ კონკრეტული სპეციალისტი, მაგრამ მე არ მახსენდება პავლე მოციქულთან ცოდვები. სიტყვა ცოდვა მრავლობითში არ მახსენდება. აი, სულ ამ მხოლობითში ამბობს ცოდვას
ცოდვები ჩამონათლოს სხვადასხვა სკიამბოს, მაგრამ როცა ამბობს სიტყვა ცოდვას, ცოდვებს არ ამბობს ცოდვას. რა ცოდვაზეა საუბარი? რა არის ეს? რის გამო და გამომიხსნას? ბატონ მოხვედი შენ ღმერთო, აი ნათლისმელი ხო მოვიდა და თქვა რომ შეინანეთ რამე თუ მოახლოებულა სასუფეველი ცათა და დამისახა გზა სინანულისა. ხო, ქრისტე მოდის და იგივე სიტყვებით იწყებს ქადაგებას. ანუ რაც იოანემ თქვა, ქრისტემ იგივე თქვა და პრინციპში ესე იგი ქრისტემ დაავალა, ხო წინამორბედია, ღმერთმა დაავალა ეგ თქვიო. რაც დანარჩა ეცხანეტარებას ვერ დაავალებ და დაავალებდა. აი რა სიტყვა შეთქვა ქრისტემ ისეთ, რომელსაც იონ ნათლისმელი ვერ იტყოდა. ყველაფერს იტყოდა. რატო ყველაფერი იონეს არ დაავალა და გავყვებოდით იონეს და მორჩა? რატო მოვიდა? რა ხდება? გესმით? ბუნებრივია ჩდება კითხვა. ცოდვისაგან გამომიხსნა. რა არის ეს ცოდვა? კაცო, რა რაღაც ხო ვნანობ და მე რა შევინანებდი? რა პრობლემაა? ეხლა ხო ვნანობ. იონეს ხო მეუნება შეინანეო. გესმით? როგორი კითხვები ჩდება? ბუნებრივია, ლეგიტიმური კითხვებია, თავისთავად ხარ. რა არის ცოდვა? ბევრი განმარტება აქვს, რა თქმა უნდა, ვიცით, ამარტია ბერძნულად აცდენას ნიშნავს, რა აცდენა? უფალი პირდაპირ ამბობს. სასუფეველში ადამიანის შესვლა არის შეუძლებელი. და ეს ეხება ყველას, მეც და თქვენც, და თქვენც, ყველას გეხება. შეუძლებელი. და ეს შეუძლებლობა ისეთი აი ახაც იმპერატორული ტონით ამბობს, რომ არანერი იმის იოტისოდენა შესაძლებლობას არ გიტოვებს, რომ არა, იქნება მაინც შეუძლო. არ გამოვა. და ამბობს, მხოლოდ ღმერთის მიერ არის შესაძლებელი. მე რა იმასაც ამბობს უკვე სხვა ადგილებში, რომ ჩემს გარეშე ვერავინ მივა მამასთან და მე ვარ გზა გვეუბნება. მაგრამ ეს გზა მე რა გონება, ვიწროა და ეკლიანი. მე რა გონება, მე ვარ კარები. მე რა სხვა ადგილას გვეუბნება. ეს კარები ძალიან ვიწროა, ეს ფჭე. ბევრი ეძებს და ვერ პოულობს. ეხლა ნახე ხალხი როგორ ეძებს. უფალო, შენი სახელით წინასწარმეტყველ, შენ გწამდი, შენ წინაშე ვცხოვრობდი, შენი სახელით წინასწარმეტყველები. ყველაფერს შენთვის ვაკეთებდი, შენ წინ უფალი ასეულობა არ გიცნობთ. რა საოცარი რამეა, ხო? ქალწულები, ეს რელიგიური ცხოვრებაც აქვს, უფალსაც თითქოს ელოდებიან. წმინდა ცხოვრება აქვს, ქალწულები არიან, გესმით? კარები ჩაიკეტება არ შედიან. რა საოცარია უფალი? არ გიცნობთ. ანუ რაღაც არის საიდუმლოება, რომელიც მეაუცობათ უნდა ვიცოდე იმისათვის, რომ და ხო კიდევ ერთი თუ თქვენი სიმართლე არ აღემატება ფარისევლებისა და წიგნობრების სიმართლეს, ანუ რელიგიური განათლება, თეოლოგიაში განსწავლულობა, გასმის დიპლომები, ყველაფერი მაქვს. ცხოვრობ, ქალწულება, ანუ სიწმინდე არ გიცნობთ უფალი მე. რა არის ეს ცნობა არ ცნობა? ეს თუ მე არ გავიაზრე. ანუ აი ეს სწორედ მასია საქმე. რა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ აი ქალწულების იმ რელიგიური ადამიანების და იმ განსწავლული თეოლოგების მდგომარეობაში არ აღმოჩნდე? რომლებსაც უფალი ყოველას ეუბნება, რომ არ გიცნობთ, არ გიცნობთ, არ გიცნობთ. და აი აქ წარმოჩინდება ყველაზე კიდევ უფრო სიღრმისეული თემები, იგივე წმინდა წერილიდან წმინდა მამებს თავი რო დავანებოთ. ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რა არის წმენა? წმენა არის და რატომღაც სულ ეს გვახსოვს. წმენა არის უფლის ცნებების აღსრულება და უფალი ამბობს, მე იმას წამარ, ვინც ამ ცნებებს აღასრულებს. მარტო ეგ თქვა? არ უთქვია მარტო ეგ. მან კიდე ეს არის წმენის პირველი საფეხური, კიდე ერთი რამე. ჩემს მორწმუნეს და ჩემს მოყვარულს მამაც შეიყვარებს და მე და мама მოვალთ და იმ ადამიანის გულში დაუმკვიდრდები და мамას ვევედრები და ნუ გეშინის ცემელი ანუ სულიწმინდაც მოვა და სამ ისიც მარადიულად დამკვიდრდება. რა გამოდის? ესე იგი ადამიანის მორწმუნე არის ის, ვის გულშიც ვისი გულიც იხსნება და ვის გულშიც მკვიდრდება ყოლა წმინდა სამება, мама ღმერთი, ძე ღმერთი და სულიწმინდა ღმერთი. პირდაპირ გაგებით თუ გადატანით? პირდაპირ გაგებით, იმიტომ რომ სვიმონახალი ღვთისმოწყვილი იტყვის, რომ იცით, ესეთი ადამიანის გული და ზეც არ განსხვავდება. და მე კიდე უფრო ცუდ რამეს ამბობს ჩემს ერთეულის მოყვარულებისათვის, რომ თუ შენში ეს არ ხდება და თან ამის სუბიექტური გამოცდილება და შეგრძნება არ აქვს, შენ ქრისტიანი არ ხარ. და შეიძლება კითხვა, კი, ესე იგი რა უნდა გავაკეთო? გული გავხსნა ღმერთისთვის? დიახ, როგორ გავხსნა გული ღმერთისთვის? და ამას ისე დიდი მამა, ბევრი ბიმა, დიდი მამა ამბობს, მათ შორის წმინდა გრიგოლ პალამა, რომ როცა ღმერთს ეძებ დიალოგში, როცა შედიხარ მასთან, შენში ეძებე და შენი თავიდან გარეთ არ გახვიდე და მთელი კამათი ვარლამ კალაბრიელთან იყო ის, რომ ვარლამ კალაბრიელი ამბობდა, რომ ღმერთის შეცნობა შეიძლება თეოლოგიით და თეორიული ცოდნით და ღმერთი უნდა ვეძებოთ ჩვენს გარეთ. როგორ შეიძლება ჩვენს ბინძურცხეულში ღმერთი ზიება და გრიგო პალამა უსაბუთებდა წმინდა წერილიდან და ძველი მამებიდან, რომ არა, ღმერთი უნდა ვეძებოთ ჩვენ შიგნით, მასთან პიროვნული შეხვედრა
Dar შეიძლება schelts uzoda binzure rodesats pavlemots skuli geoneba ro khvtis tazari unda iqos merti unadzebo shen shignit shens garet ar unda gakhvida shens gulshi gulis gulshi da kida upro sigrmeshi es ari soret is rasats rats ari absoluturat unikaluri moulena religiur samqaroshi absoluturat unikaluri moulena religiur samqaroshi romsats artset religia artsnobs da tvit katolitsizmits artsnobs es aris isikhazmi რომელიც გულისხმობს იმას, რომ ვეძებო ჩემ შიგნით ღმერთთან პიროვნული ერთობა და შევხვდე მას ჩემ შიგნით. Და ეს შეხვედრა იყოს ნელ-ნელა, უფრო და უფრო ხშირი და მე მუდმივი მდგომარეობა მქონდეს ამისი. Და ის ხარება რაც ხდება, აი გიხარო, აი ღვთისმშობელს ახარა, ღვთისმშობელი ადამიანია, ხო? ის სრული ადამიანია, ჩემნაირი, ცოდვილი, ადამიანის გენეტიკური მემკვიდრეა ეს ძმეს და აი გიხაროდან, ეს გიხაროდან მეც მეკუთვნის. მეც მეკუთვნის და წმინდა მამები ამბობენ რომ ღვთისმშობელი მის ამაძი მაგალითია ამ კუთხით როგორც მის მასში იშვა მაცხოვარი ჩემს გულშიც უნდა იშვას მაცხოვარი ბასილ დიდის წერილებში საიდუმლოსებში კითხულობ ვედრები უფალს რომ დაამკვიდრდეს იესო ქრისტე ჩვენს გულებში რეალურად ეს არ არის მეტაფორა მართლა ამიტომ ჩვენ ამით ღვთისმშობელს გავართ და ის ხარება მე უნდა მეკუთვნოდეს კონკრეტულად რეალურად და როგორ უნდა მეკუთვნოდეს და ისეთ რას ამბობენ გრიგო პალამა და დიდი მამები რომ ღვთისმშობელო დაამკვიდრ და წმინდათა წმინდათაში სადაც მე ეს ყველაფერი იწება ხო ღვთისგანგებულების დასაბამია ყაზრად მიყვანებაშია და მერეს განგებულების დასაბამი რეალიზდა ეს სამყაროს შეცვლით რეალურად თუ ღმერთი შემოვიდა სამყაროში რასაკეთებს ღვთისმშობელი ღვთისმშობელი გონიერ ლოცვას ანუ ისი ხაზმი რასაც ქვია გონიერ ლოცვას ეძლევა და ეს არის ასე ამბობენ რომ ღვთისმშობელი ეს არის დასაბამი ისიხასტური ცხოვრების წესისა, როცა ადამიანი თავის სიღრმეში ეძებს ღმერთს და ისე ეძებს, რომ ღმერთისათვის იღება კარები, გულისკარები და შემოდის. და გრიგო პალამა კიდევ ერთ რამას ამბობს, რომ ეს ყველაფერი ეხება არა მონაზვნებს, არამედ ყველას. მათ შორის ერისაც. ძალიან დიდი მადლობა, მამათეო. საინტერესო ობრისთვის, როგორც წესი. მე არ გაცალეთ თქვენ. სამწუხაროდ, სამწუხაროდ მოჭა. შეგახსენებთ ხარების მნიშვნელობაზე გვესაუბრებოდა დეკანოზი თეოდორე გიგნაც.